ეხლა ნახოთ ერთ სურათს გაჩვენებთ. აი, ყველაზე ძლიერები ვინც არიან, იმათ სურათს გაჩვენებთ ეხლა. აი. ასენი არიან ყველაზე ძლიერები. სხედან მამა, დედა და შვილი და რაღაცა სულიერ საკითხავს კითხულობ. რომელი სულიერი საკითხავიც ადამიანს ეხმარება იმაში, რომ გახდეს ძლიერი და როგორი უნდა გახდეს, იცი? აი, კიდე ერთი სურათი უნდა გაჩვენოთ. ესეც იმნაირია, მაგრამ აქ რაღაც, აი ხო, ეს არის. აი, თქვენნაირი პატარა საყვარელი გოგონა. ნახეთ. ეს სურათი ხო დაბეჭდი იმ. აი. ეხა როგორი არიან ესენი უნდა? ეს ის არის, იმ ოჯახში, ის ოჯახი რო გაჩვენოთ, ხო იცი? იქიდან წამოვიდა სანთლებს სანთელს. აი, სანთელი რო ენთოდ და რო კითხულობდნენ. იქ ხო მარტო ვაჟი იყო, გოგონა არ იყო. აი, ეხლა სრულად წავიკითხოთ ის წინა დადება, რას გვეუბნება წმინდა ეფრემ ასური. ციურ ფრინველთაგან ყველაზე დიდი და ძლიერი არწივი, ქვეყნიურ მხეცთაგან ლომი. ახოლო ადამიანის ძეთაგან უდიდესი და უძლიერესია ღვთის მოშიში კაცი. ღვთის მოშიში კაცი იცი ვინ არის? აი, ღვთის შიში იცი რა არის? აი, მაგალითად ეხლა აქ ორი რომელიმე, აი, მეგობრები თუ ხართ მოსული. ო, აი ეს ორი რო იყოთ. აბა, შენ და გაბრიელი. ხო, მეგობრები ხართ? რამდენი წლისები ხართ? 9 და 10 წლის. აი, გაბრიელი, შენ ეხლა მაგალითად, აი, ღვთის შიში, აი, მოდი, როგორ ავთქვათ, იცი? ხო, გიყვართ ერთმანეთი. ერთმანეთთან თამაში ხო გიყვართ. არ გიშინიათ, რომ აი, რამე ისეთი გააკეთო გაბრიელი, რომ შენ რა ქვია? ნატალის რომ ეწყინოს და ნატალი რომ იფიქროს შენზე, რომ რა ცუდი ბიჭი ყოფილა. არ გეშინია? ხო, გეშინია. ანუ ნატალისი კი არ გეშინია თვითონ. აი, იმისი გეშინია, რომ ნატალის კეთილგანწყობა შენს მიმართ დაიკარგოს. შენ ხო გიხარია, რომ ნატალი ფიქრობს, რომ გაბრიელი რა კარგი ბიჭია, როგორ მეგობრულია, რა კარგია გაბრიელთან თამაში. ხო, გეშინია, რომ ნატალი მიფიქროს, რომ აღარ მინდა გაბრიელთან თამაში. არ გეშინია? მეშინია, რომ ჩემო მეგობარმა ჩემზე ესე იფიქროს. აი, ღვთის შიშით დაახლოებით ესე უნდა წარმოიდგინოთ, რომ ღმერთი მოწყალია ჩვენს მიმართ და ჩვენ გვინდა, რომ ღმერთმა აი, სიყვარულით ფიქროს ჩვენზე. ღმერთი სიყვარულით ფიქროს, მაგრამ ჩვენ არ გვინდა, რომ ღმერთის კეთილგანწყობა დაიკარგოს ჩვენს მიმართ. ამიტომ ვცდილობთ არ გავანაწყებთ, გესმით, ჩვენი საქციელით და ვეცადოთ, რომ ღვთისმცნება აღვასრულოთ. და ესეთი კაცია ყველაზე ძლიერი ადამიანის ძეთაგან, ანუ ადამიანებიდან. კარგით, ძალიან რო აღარ გადაგღალოთ, დღეს შეგვიძლია, რომ ამით დავამთავროთ, უფრო სწორად ის ბილეთები გაატანენ. ხო, შემოტანილი გაქვს? კომპიუტერს გულისხმობ. სიჩუმე ჩამოვარდა რა ბილეთები? ლივერპულის თამაშის ბილეთები.